უკრაინის სასამართლომ გადაწყვეტილება გამოიტანა, რომლის მიხედვითაც კიევში ადმინისტრაციული შენობების პიკეტირება 5 დღეში უნდა შეწყდეს. ოპოზიციური პარტიების ლიდერებს და აქციის მონაწილეებს გადაწყვეტილება დღეს სასამართლო აღმასრულებლებმა გააცნეს. ოპოზიციის განცხადებით ისინი პიკეტირების შეწყვეტას აპირებენ, რადგან აქციები მშვიდობიანი ხასიათისაა. Акциазе полициის უფროსის მოვალეობის შემსრულებლის გამოჩენას ინციდენტი მოხდა. Акциის მონაწილეები მას ადგილის დატოვების საშუალებას არ აძლევდნენ, სანამ კითხვებს არ უპასუხებდა. ოპოზიციის წევრებს აინტერესებდათ, ვინ გასაბრძანება ქუჩებში პოლიციელების განლაგების შესახებ, რის გამოც სხვა მოქალაქეებთან ერთად დეპუტატებსაც შეეზღუდათ თავისუფლად გადაადგილების შესაძლებლობა. Дарбевас არ ვაპირებთ, მაგრამ გავაკეთებთ ყველაფერს, რომ სასამართლოს ბრძანება შესრულდეს. საზოგადოებრივი წესრიგის აღსადგენად ყველანაირ შესაძლებლობას გამოვიყენებ. ჩვენ გვინდა დავეხმაროთ პოლიციელებს, რომ მათ გაბრაზებული ბრბო თავს არ დაესხას. ჩვენი განწყობა ისაა, რომ ვიდგეთ მანამ სანამ ამ ბანდას არ გავაძევებ. მათ ყველაფერი გააფუჭეს, რაც კი შეიძლებოდა. მათი დატოვება ხელისუფლებაში არ შეიძლება. ჩვენი უფლებების დასაცავად მოვედით. არ გვინდა ჩვენი შვილები უცხოეთში მიდიოდნენ სამუშაოდ. ჩვენ როგორც უკრაინის მოქალაქეები გავათავისუფლებთ იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენი დასული საკითხები იქნება შესრულებული. დღესვე პრემიერმა აზაროვმა სახელმწიფო შენობების ბლოკადის მოხსნა ოპოზიციასთან მოლაპარაკებების პირობად დაასახელა. გუშინ კი ვიცე-პრემიერი არბუზოვი არ გამორიცხავდა, რომ მოლაპარაკების საგანი ვადამდელი არჩევნები შეიძლება ყოფილიყო. ოპოზიციის წარმომადგენლები თავის მხრივ მოლაპარაკების დაწყების მთავარ პირობად მინისტრთა კაბინეტის გადადგომას აყენებენ. აქციების პარალელურად განცხადებები დღეს კიევში ეუთოს მინისტერიალზეც გაკეთდა. სხდომაზე სიტყვით გამოსვლისას უკრაინის პრემიერ-მინისტრმა ნიკოლაი აზაროვმა დემონსტრაციათა ნაწილს ექსტრემისტები უწოდა. აზაროვის თქმით, უკრაინის ხელისუფლება დიალოგისთვის მზად არის, მაგრამ არა ექსტრემისტულ ძალებთან. Протестის მონაწილეთა შორის ექსტრემისტული ძალები არიან და მათი სტრატეგია სახელმწიფო ინსტიტუტებისა და შენობების ხელში ჩაგდება. მათ დაიკავეს მერია, პრეზიდენტის ადმინისტრაციის მთავრობისა და პარლამენტის შენობები ბლოკირებულია. თავის გამოსვლაში უკრაინაში მიმდინარე მოვლენებს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილე ვიქტორია ნულანდით შეეხო და განაცხადა, რომ კიევში აქციებზე პოლიციის ძალადობის შედეგად 3000-ზე მეტი ჟურნალისტი დაშავდა. ნულანდის თქმით, ეუთოს წევრებმა უნდა დაიცვან თავისუფლება, დემოკრატია და ამასთან ერთად ჟურნალისტების უფლებები და რაჯოზეც უნდა იდგნენ. უკრაინამ უნდა გადაწყვიტოს, დაემორჩილოს ხალხის სურვილს თუ იმედი გაუცროს მათ და ქაოსისა და ძალადობის რისკის წინაშე დადგეს. რაც ხდება აქ, ყველა ჩვენგანს ეხება. ეჭვგარეშია, რომ ამერიკის შეერთებული შტატები უკრაინელი ხალხის გვერდით დგას, რომელიც თავის მომავალს ევროპაში ხედავს. ჩვენ მოუწოდებთ უკრაინის მთავრობას, მოუსმინოს ხალხის ხმას. უკრაინული ოპოზიციის ლიდერის არსენი იაცენუკის განცხადებით, ვიქტორია ნულანდი ევრომაიდანზე მიმდინარე საპროტესტო აქციას შეუერთდება. მანვე აღნიშნა, რომ ოპოზიციამ შვედეთისა და პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრებთან შეხვედრები გამართა და რომ საერთაშორისო საზოგადოება საპროტესტო აქციებს მხარს უჭერს. გუშინ ოპოზიციის წარმომადგენლებს გერმანიისა და კანადის საგარეო საქმეთა მინისტრები შეხვდნენ. ოპოზიციონერ ლიდერებთან ერთად აქციაზე გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი გიდო ვესტერველეც იმყოფებოდა.